ჩვენ გავხვალ ხო ძღეს ვიდეოს ბაკურიანში მე რატი ცოტნე ელენკა დასო ვიდეშა და კიდე ვინმე შეიძლება არ ვცლიან სამ დღიან ვლოგს შემოგთავაზებთ როცა და უბრუნდები ჯადე საძლევები რომ გადავაღებინო ვლოგი ის უფრო კარგად გადაიღო შე გორში ვარ ჩამოსულები ვებშია და მოსახსნელად შევძია ხო ხო და ეხა შევალ მოგსამ და გამოვალ მაგარი დასკვნა დავდე რა როდესაც ლარსი ხდი ტალში უეჭველი უნდა გეჯვედეს ალეზე უნდა გეჯვედეს აკა დიდი იმენა დიდი თუ არ გინდა ისე არ შემოყვიდე ფედით და თონდი არის ხიდეს სახით ჩახტი აი და გაპოპულარობდა აი ბიჭო ფანცი ვარ ო რატის მანქანა ბუქსაობდა რატის მანქანა დასოს ბუქსო მოგაწე მოთავსდი ინტერნეტი არ არის ჯერა ტელევიზორში ვერ ჩავხდე ვერაფერი ამიტომ დაალაგებდი დიდი დრო გამიყვანო მაგრამ ვერ გამიყვანე ძალიან ეს რაღაცა ვიპოვე ამაში ეს არის ერთ-ერთი უჯრა და რო აღებ ანუ ხო გონია რომ ეს მორჩა და ყველაფერი ეგ არის არა მეორე ციგვეშო შეიძლება რაღაცა აწვა ვინმე დიჯეი თუ ხარ შეიძლება ძალიან კაი სემპლი აიღო თაკედან ძალიან თოვლი არის გარეთ ბოზიშვილი ვიყო ვერ გავდივა ვერ განახეთ მაგრამ ესე გავახედე დავით თუ დაინახოთ ანუ ეს დევს იმენა დუია სადამან დუია აქან დუია ბოზიშვილი აი საათი მაგ დედის მთვანელი საათი არის იმიტომ რომ მეგო ესოდია მეტანო საჩვენებელი ვიდოთ პარიზ დოხუია პარკები გვაქვს მო როცა დაგჭირდებათ მოიწერეთ ბოზიშვილი ხო ჩამოვიდა ხო რა მაგრამ ჯერჯერობით მაინც ყველას კაი გასართობ ეს არის ეს უნდა გააჭირო მე აქ ერთი დაფან ვა პერანაკ ბუზი იყო ნატურაში იყო ბუზი ერთი კარები რომ გამოვაჯახუნე და მოყლის თავ და ეს უნდა ეჯახა მე ის ბუზი დაიწვა და რაღაც დედა მოეთქო აყლე ვა ხო ჩემი რაღაცა მე ვასე პარაზოგრაფი მიქრალასე ეს ვიდეო რო გარახთა მე ამ დიდს ხონელი ამები არის ხალხო ცოტა თვისრიალებს ბეჟო სრიალი არის მოიწოდეთ ხალხო ეგ ციგაა შეშ ხმოძოდებით ხნამები სასრიალო ვემზადებით რა არის ვემზადებით მეთქი პოსადობიო არა მართა ვემზადებით ხარ ხირა მართალი ხნამო ზარავნა შეთ კატაობა არა იცის მე მგონი რა თემიცი ნიტა დასოს მოეჭველი ესო დიდი რა არა გონია ის უკვე ცული გაიწება და ხო, და მე რა YouTube ლიგა თუ იწება, შემიტუმეთ ეს არ უნდა იქნას. მე არა, მე მაქსიმ თხილამურე თუ დავწვევი. კაროჩე, ციგა და თხილამური ერება, მე მგონი ერთმა. ციგა, მაგის დედას შემ. ეგრევე შეჭავ ხოლმე. ბიძას გავ, ბიძას. მეორე დღე არის, მეორე თუ პირველი, რავი, დღე არის. თოვლი არის, დოხუია, ეს ოტნე არის. აგე ვარ. ბიჭობა და თვალს ვერ ვახელ ისეთი მზე არის 0 გრადუსი არის მე ვირეკლავთ ჩემს ზმანზე გადავალ მე ვარ გუდაურზე გუდაურში წასვლის ვინც ზმანს მე მაგურენში გამოხედი გუდაურში წასვლის ზმანს იმედა ეხა გამობესკვილი ვარ რა გამობესკვილი წოდი განცხარი ხო ნაცხარი მაგრავ ჭამეთ რა იმენა ჩავსკვლით ახლა ჩავსკვლით ხო და ხიზანო რა იმინდო და მეთქვა ახლა რა ხევები ვინე ბიცხართ კომენტარებს და აგარჩვით ეს მაგრავაზობს მოხევი აქცენტზე მე ვერ ვაზრობ არა და მე უფრო მოხევე ვარ მამით შენ უფრო წლეცხარ ვარ შენ ყავ უთანხმები აა იქით ხიდაშა ფოტო აჰა ცოტნე გადამიღეო სანახე რა უკნა უი მაგარი ჯეჯი სამყლანი სნაიპერი ვიყავ მე ვიყო არის ყველაზე მაგრა გულავს ძინავს აუ მართლა ძინავს ე ეგრო გაგერტყა ჩემი დედამ It was at this moment that he knew he fucked up აუ აი არა მოშეჭე აუ ხიდეშა აა ფეხი როგორ ვერ დაუდე ჩემი აია ეს მართლა გამოგვადგება YouTube ლიგაზე ესე თუ იცილებს ფეხებს ეს ძაღლი ძალიან ერთობა ე ძუგრი შეები რა ვახა რა ქცი ყველა შევეც ძალიან გიხდება უკან დამონგრეული სახლი ლუჩი ეს არის ჩვენი სახლი, რომელიც ვიყიდეთ 9 მილიონად და ახლა ვიწყებთ რემონტს და ყველაფერს განახლეთ გზა და გზა შე დანელიას არხზე რა ჰა ადია დეიცა ბიჭო რა კიდე შეგამოყლებ და ნაგვის პარკი დაიწრიო პრეტენზია რო აქვს ამ ვერ მოდის კ
კიდე ანახე სოფლიო შენ გაცრეთილი ყერები მიდი იცი რა მაინტერესებს აი ბაკურიანში დაიმეებს გუდაუში ყველგან ისეთი სახლები რატო აი შოკოლადის სახლებს რო აკეთებენ ხოლმე მუნდფილებში ყველგან იგი სახლი რატო არის ნუ ამაზე რა გადაარჩინო ორ წამში და მოხვიდე თუ არა და წავაქცე არ წავაქცე აი ესე ისიტკენ რაღაც დიდი შევხედე. ბოზი. ბიჭო, ეხლა რო ჩამოვთ, მას შეიძლება კონდეს შეჭრილი ბოზი. საო ხიდეს. და მიკუს ლივიკორ ვარ ამოიყვანე იქიდან და იმით რო არ დაეშვა ვაფშე ბოდი. პარკი საწაში ჩამეჯვა. დადო ნიგას ეკეთა. იქ დავდე ვიღაც. ვიღაც ჩემნაირი. Boy who just came to die. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ლენკა. კი, წინა კამერა არ ვარგა და შეგიძლია შემოვარ. უარგა, უარგა, ეს ვარ გადავიღებ. მოკლედ მე ვარ ლენკა. ვარ დავლაპარაკო ბევრსო, ხოლმე გასულებ ჩავალე უბერსო. ვარ გიორგის შეყვარებული. ხო და ჩვენ ვართ ბაკურიანში, შეამჩნევდით. მე ძალიან მომენატრა ჩემი ვლოგების გადაღება, მაგრამ აღარ ვიღებ და ამიტომ ძალიან მიხარია რომ გიორგი დაიწყო YouTube-ი, იმიტომ რომ ხო ვლოგებს გადავიღებ ხოლმე. ხო და არაფერს ლაპარაკო არ მაქვს, შემდეგ შემოგერთდებით. ვიცი, დასო არის ამაზელის ბარაში. ყველა რატო ეთამაში, კარჩი ძაღლი უნდა იყოს, რომ გოგოებმა ყურადღება მოგაქციონ. ზეცით. აყლე. აყლე უნდა. ეს არის ლენკა, აგერ არის პატარა ლივიკო. ესენი ჩვენ ზამოყენთ, ისინი ჯერ ძაღლებს აპურებენ. კეთილ საქმეს ჩადიან. მე დავიღალე. აბესი არა აქ ლივიკოს დაჭკას და უჭერს თავში. ლენკა მეთახავ. ხელა. ხელა. იძახის გაგანია ყინვაში. 0 გრადუსი არის თუ იცით. არა ეს მზე ისე მაჭერსო, უეჭველი სახე დამეწება. შემდეგ 60-ზე მზის კრემს ამისვამენ. კაროჩე, ეხა ესენი ისრიან გუნდებს. აი ქრო ევაკუატორი წერია, აი მაგას უნდა გაარტყა. დავაგით ერთობიან. მაგრამ ტაქსისტმა გადაწყვიტა რომ ჩემს ვიდეოში უნდა ჩაეყო თავი. ლენკა მაგრა ერთობა მე რაც დავაკვირდი, იმენა სატაშორის ჩემი პირადი მასაზრებით, მე ვარ ნეო და ეს არის ჩემი ტრენი. ჩემ ადამიანებს ძალიან კარგი ხასიათები მაქვს და ესენი მაბუნინგებენ რომ ვერ ვერთობი და ცხარად ვარ და მეგობრებო დაუწერეთ რა კომენტარებში ბავშვი გვინდა სანამ ბულკებს ჭამთ ლევიკოს ვაზეინებთ ძუგოებსაც ვაჭრებთ ამან გადაწყვიტა რომ ბოქსის იმას უნდა დაარტყას ხელი ერთი მედამე მე ბულკს ჭამ რამე არი ფიქროთ ხეთქე რა ვერა შეჭება. ფეხზე მოჭიდება არ და. აი თქვა ჩადგა გე სადაც ისა. სად? არ ფეხზე ჩადგიო და ჩადგა თუ არა ფეხზე. კაროჩე 12 რო არ დაეწერა კიდე კაია რა. გავსვია. მე ხა ხალხს აუხსნი რა. მოჭიდება არ გაქვს რა. ისეთ თემა არის და დაბალი არის და მე კაროჩე რო არ გეკონოთ რომ ტრაკები ვართ და სხვები დავტოვეთ რატის ეძინა და ლენკა თუ ზად იყო. დღეს გადაღებისთვის ემზადებით და დაახლოებით ესეთ ვითარება არის. კიდეშ სოფლიოში ხარ რა. დამგავედით რა ჩვენ. რაღაცები გვაქვს აღები. ეს YouTube-ი რომ დაიდოს? კიდეშ. ელოშა საყვარელი ადამიანი. ო თქვირიქით. საყვარელი ადამიანი ელოშასი. მე გაძლევთ პირობას. გიორგი ელოშვილი არის ჩვენი გუნდელი. ფინალში გავართ, იქ რა მოხდება ეგ უკვე აღარ ვიცი. მაგრამ ფინალში გავართ. მივართ უეჭველებით. არა. აი ქაშა კამ გადაწყვიტა რომ მაგარის თორი გამოვაო და როიცოდეთ ქაშა ყავს ყავს ორი მანქა და ორივე გასაკეთებლად ყავს დატოვებული და რაღაცა პლეობა იქირავა პლეობა რატო არის მომად გაფიცე პლეობა ამის ქირავას მე გექირავებინე კაროჩე გოგოებმა დაიწყეს გადაღება მაგრამ ხიდეშა იყო ინიციატორი აგერ ვარ ხუთი კაცი დარწმუნებით ვიცი რომ ორნი ვიქები, ორნი გოგოები და ხიდეშა მაეჭვებს. მაეჭვებს იმიტომ რომ წამო სურათები გადავიღოთ თოვლში, აი ეს თქვა. ვინც სურათებს იღებს თოვლში, ჩემი აზრით არის გოგო. ო მერც გადადიხეთ. წადი რა. მე ო ვიცი. ამას მოხსი ჩავსვა ძმაო. მე მოარ ყოფას და მე რაც გითხარი მაგრამ. მარა რა ლამაზი გოგო მყავს ბიჭო, დედაგენაცვალოს. მოგესალმებით მეგობრებო. აკადემიაში ჩავდით. მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის გიორგი სახე როცა უყურებს ჩემ ფოტოებს. და მე რომ ვამშავდი, მაგის ხაზე გამო. 300 და
ხო, უკვე დაწყებული. იტერე, მაიტერე. უკვე დაწყებული. ამათ ახო დასახლები. რაღაც გადავწყვეტეთ, რომ გადაღება და გვეგიგმა. ახლა ველოდებით ყველასო ჩამოვიდნენ და პროსტა გადავიღოთ მერე. ორიგი ვიდეო რატის ბარისთვის. მეც მონაწილეობას მიიღებამ გადაღებაში და მაგის გამო არ მეუბნებიან იმებს იმ კითხვებს რეზიდენტებს და თქვენს მოსმენს. კაროჩე წერავ მოკიდულობ რაღაცას და აერია იმას გამყიდოს მათემატიკას. ებიჯო ტეინ და ტელეფონს და თუ არ ტეინ ვაიმე. ეს რა არის ბიჭი? მოკლედ ჩვენი ეს გადაცემა დასრულდა. სადაც მე მომიწია რომ ყვავილები მომეტანა ლენკასფრის ამის 10 საათზე ბაკურიანში. რაც რა თქმა უნდა შეუძლებელი მისია აღმოჩნდა და ამ შეუძლებელი მისიის გამო ავდექი და ლენკას მოუტანე გვირილის ჩაი, რომელიც ყვავილი არის. ყავილის განგრძული ჩაი არის. მოუტანე აგრეთვე ზესუნზირა, რომელიც თავის დროზე ყავილი იყო, მე დაპუტეს. მოუტანე აგრეთვე სალათის ფურცელი, ოღონდ წითელი და მწვანე, ორნაირი ყავილი იყო და მოუტანე აგრეთვე ყავილოვანი კომბოსტო, რომელიც ჩამეთვალა, ჩაბარდა და ძალიან გამიხარდა, ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან კარგი გადაცემა გამოვიდა. მაგრამ ეგეც დადებული იქნება აქამდე დიდი ალბათობით და იქიდან ვცდი რომ კადრები ჩავსვა, მაგრამ არ ვიცი რამდენი გამომივა. ხო და ეგ არის რა. ხო დილით გზის უკანა მხარეს გამოვიწოვ და რო ჩავალ თბილისში მან დავასრულებ უკვე ვლავთ. ავლაგდით. ახლა ცოტა ხანს დავალ თბილისში. და მაგრამ ეძინება. მარტივად რო აგიხსნათ, ავარია იყო რაღაცა და ჩვენ მანქანას გავუსტნა ბორბალი. ხო და ამ ბორბალს გაზდის ჰაერი და ჩვენ ვართ მისტრებაზე რომ იქნება ვულკანიზაცია და რამებს გავსვა ის ბიუსოთ რომ ბორბალი შუშა ეყარა და შუშები იყო რა და იმ შუშებზე რომ გავიარეთ გასხდა. აა ერთად გავაწურინოთ აბა. და ეხლა ვწურავთ რა. 2.9. 2.9-ზე არის აი. ნიკროსკოს ეს გავუჩით. ჩაუვი ჩაუა. 1 საათი აბებს ახლა. ძალიან მოს. ეხლა მე გავუბრალო 4 წუთს წერს. 2.9-ზე არის ჯორვა. შოუ არ გიგოროთ ძალიან. ანუ არა. რა ეს რაღაცა არ დაგვიდგავს თავისით მოხდა. და 08-ზე ჩამოვიდა. ეხლა ძალიან ელავნავია რომ იმიტომ რომ უცურება არის საშიში. არა, არა. ეს ვარ გიღალატებს. 3 წუთი, დავაი წეროვანთან მოსკი. ნო, ევაკუატორი შეიძლება დაგვწიდდეს რა, არ ვიცით რა, რა ვითარება იქნება ყუიო. რამდენზეა? 0.7. არა. სრიალებს უკვე მანქანა ჩემი და სრიალებს, მაგრამ ეს ტაპენიზის რულზე. გეკაიფები? მე მოვასწარეთ რა. კაროჩე, ყველაფერი ყლებობა ხო ჩვენ უნდა დაგვემართოს. ამ ადგილზე აი ეს ვდგავართ, დასაბანია ჩვენი მანქანა. აი ეს ადგილი არის გარხვეული და რავი რა. რაღაცა იქნება ღვთის წყალობით რა. მაკოცობილიშ. ასას დააგვერდები. ყველაფერი ყლებობა ჩვენ გვევლინება რა. მარა ძალიან სტრატეგიულად სწორ დროს გაგვიჭდა მანქანა, იმიტომ რომ რაღაცა მოსმა მოასწრო, არადა წაის ჩვენ მოასწრო. ეს გამოიყურება საწყალი. აი ტორმუზები კი უყენია ბოზი შვილებს. ხო, ნუ მოკლედ რა, რაღაცა გამოვა რა. ჩამოვედი, ვიგოცოთ წინასწარ დამდე ახალწელს, ეს მალე მოახერხდი. ერთ რაღაცას დავაკვირდი, რომ ჩემი 400 და რას დროს არ ყოფილა. ანუ რაც მე 3 დღე აქ არ ვიყავი, დედაჩემმა დაალაგა და არავის არ აღურებია. და შესაბამისად არის ყველაზე სუფთა თავისი არსებობის ისტორიაში. თიემჯი, მეგობრებო, გამოიწერეთ ელოშას არხი YouTube-ზე ბერობას იწყებს და გამოიწეროთ ჩემი დედა, არ გამოიწეროთ. ედე ნახოე, არ გამოიწეროთ ჩემი დედა, აი პროსა, აი ვინც ამას გამოიწერთ, აბა მეგამიგეთ unsubscribe. გამოიწერეთ, გამოიწერეთ. ბიჭო, ამას უჭერებ და მე არა? მე. ვინ არის ეს ნიკა? ჩემი ხარ ვაშო. ვინა ვაფშე ვინ არის? სადა გაიყვანე? ელოშას არხი კი არ გამოიწეროთ, გადმოიწერეთ ელოშას არხი. ო, ეგრე ფინანსებს. საზე გადმოგვირეკეთ. ვაი, ჩემი არ დაგავწერე.